самых гражданов, смотрите, из региона ХАПС. Вуглед гетвит мегахолот хабитат насите, рамуат ген проект, сром самого телесахит улыба, самого хабитат сазоботов, самого инициатива. Мохалисе оварик, мегахолот хабитат, фундаментури самого активу. ნებისმიერი ადამიანი ჩართული სხვადასხვა ფორმაში, ჩადახან არც კი ვაცნობიერეთ, მაგრამ ვაკეთებთ ამას, იმიტომ რომ მაგალითად ეხმარები სხვა ადამიანს, საზოგადოების საჭირო საქმიანობას მიმართავ. მაგრამ აი ცოტა გაცნობიერებული არის უფრო ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ დღეს არის დღე, როდესაც ყველა ის ადამიანი, რომელიც აი ამ საქმიანობას დაინტერესებული ერთად იკრიბება, ძალიან ბევრი ახალგაზრდა სხვადასხვა როგორც ხედავთ, სკოლის მოსწავლეები, სტუდენტები და მიმშელებთ იმ საკითხებს, როგორ შეუწყოთ ხელი ხალისებას, როგორ გავხადოთ ის უფრო მიმზიდველი და პოპულარული. პრეზენტაციებს, რომელიც ემსახურება ხალისეობა რაღაც ასეთი ქრონოლოგიურად დაწყებული ძველი ისტორიით, დროის ბანკი, რომელზეც დღეს ვისაუბრებთ. ეს არის პრეზენტაციების ბლოკი. ხორციელდებოდა საქართველოს ყველა რეგიონში, მაგრამ სამეგრელოში, სამეგრელოზე ამოსვანეთში, კონკრეტულად ცხრა მუნიციპალიტეტში ვახორციელებდით ჩვენ ასოციაცია ათენი. აღდგება რაღაც რომ მუნიციპალიტეტში ვახორციელებდით პროექტს. აქ აღმოაჩინე რომ რამე არის ესეთი წეს ტრადიცია, რომელზეც თოხლის დროს ან შემოგვიძლოს დროს და ამ მომას გონაწილება გასაშვებული რაღაც მსგავსი. ჩვენს ეცალა ფეხები ეჭამანის ეს აღდგენის ნაწილი. იყო ცნობილი დაუდეს ბერია როგორც სასარგებლო და კონტრად ადენაურის ფონდი არის კონსორციუმის ხელმძღვანელი, ისე რომ ვთქვათ, მოხალისები, რომელიც ძალიან მრავლად არის დღეს წარმოდგენილი და კიდევ ერთხელ მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრათ ზუსტად ამისთვის. ეს უდიდესი შეტავლება მოხალისეობის ფორუმი, ეს არის რეგიონული მოხალისეობის ფორუმი, ვინაიდან სამეგრელოს ზემოსვანეთის რეგიონის ყველა მუნიციპალიტეტი არის აქ წარმოდგენილი. ძირითადი შინაარსი, ისე რომ ვთქვათ, ამ ფორუმის არის მოხალისეობის ზოგადად პოპულარიზება და განვითარება და თვითონ ეს ფორუმი გარდა იმისა, რომ გარკვეული პრეზენტაციებით არის დატვირთული, ძირითადი მაინც შინაარსი ეხება ორგანიზაციები, რომლებიც არიან მაძიებელი რაღაც გარკვეული საქმიანობისთვის მოხალისეების, აქვთ დღეს შესაძლებლობა უშუალოდ შეხვდნენ ადამიანებს, რომლებსაც სურთ მოხალისეობა. ფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან მოხალისეობა დემოკრატიის, ისე რომ ვთქვათ, ერთ-ერთი ძლავრი და აუცილებელი საფუძველია და ვფიქრობ, ის მრავალფეროვანი, ისე რომ ვთქვათ, საზოგადოება, რომელიც არის დღეს წარმოდგენილი, ანუ ახალგაზრდები, სამთავრობო სექტორი, ბიზნეს სექტორი, არასამთავრობო სექტორი, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან წვლილს შეიტანენ მოხალისეობის განვითარების საქმეში. უფრო მეტად ეკლესიური ყოფნა ჩვენ დათვალიერებლებად მიგრანები ყოფნათ და თუმცა სალონებს უკითხავდნენ მიცვალებს, ამით იკრიბებოდნენ და რიგრიგობით ეწყობოდნენ, სადაც ათებდნენ დილამდე სალონებს კითხვა მიდიოდა.